მშრალი პორტის კონცეფცია გულისხმობს ლოგისტიკური ცენტრის განვითარებას სამ ფაზად. პორტს გამოარჩევს სტრატეგიული მდებარეობა და ასევე განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი არის თბილისისთვის უნიკალური ტექნიკა, რომელიც მოემსახურება ძირითადად საკონტეინერო ტვირთებს. პროექტის მნიშვნელოვანების და უნიკალურობის გათვალისწინებით განსაკუთრებით მნიშვნელოვანი იყო თუ ვის შევარჩევდით პარტნიორად სამშენებლო პროცესებში. გადავწყვიტეთ, რომ გვეთანამშრომლა Element Construction-თან. მიზეზი გახდათ ის, რომ ინდუსტრიული პროექტების ძალიან დიდი გამოცდილება აქვს და ქვეყანაში სარგებლობს საკმაოდ მაღალი სანდოობითაც. პროცესი ძალიან სასიამოვნო იყო, გამოცდილება ჩანდა მშენებლობის პროცესშიც. მყისიერი რეაგირება იქნებოდა ის, რასაც მე გამოვყოფდი როგორც განსაკუთრებით დადებით თვისებას კომპანიის მიმდინარე საკითხებზე დაუყოვნებლივ ხდებოდა ხოლმე კომუნიკაცია, საკმაოდ მაღალი დონის რეპორტინგი და ასევე ისეთი გადაწყვეტები და მეთოდოლოგიები, რომლებიც ასევე უნიკალური არის და მხოლოდ Element Construction-ს შეეძლო რომ შემოეთავაზებინა. ეს არის რკინა-ბეტონის ანაკრები კონსტრუქციები, რომლის გამოყენებითაც ორი შენობა ნაგებობის მშენებლობა გადაწყდა და როგორც ხედავთ, წარმატებითაც დასრულდა.